საქართველო 1994 წელი. 8 წლის ირაკლი მთელ დღეებს მეგობრებთან ერთად ვატარებდა. დავბოდით უბანში, ველოსიპედებით ვკატაობდით და სულ რაღაცეებს ვაფუჭებდით. მაშინ ბავშვობა სწორედ ეს იყო, ტვერი, ხმაური და უსასრულო ენერგია. ერთ დღეს ჩვენს მეგობარ გოგოს, რომელიც მაშინ ძალიან მომწონდა, სულ ახალი ველოსიპედი აჩუქეს. იმ წლებში ახალი ველოსიპედი იშვიათი ამბავი იყო. გაოცებულები დავტრიალებდით ველოსიპედს გარშემო და თითოეული ჩვენგანი ცდილობდა რაღაცით გამოეჩინა თავი. ბოლოს კი გადავწყვიტეთ გოგონასთვის ტარება გვასწავლებინა. მაგრამ სწორედ იმ დღეს მოხდა რაღაც, რაც ჩემს ცხოვრებაში სამუდამოდ დარჩა. იქვე ახლოს მამაჩემის მეგობარი ფარეხში მანქანას აკეთებდა. მისასალმებლად შევედი და მაშინ დავინახე ის ძველი საბჭოთა მოტოციკლი. საუბარში გავიგე, რომ აღარ იქოქებოდა. მაგრამ იმ წამს თავში უცნაური, თითქმის გეიჟური იდეა დამებადა. ფარეხში შევედი, ახლოდან დავათვალიერე მოტოციკლი და ვკითხე, შეიძლება გარეთ გავაგორო. არ ვიცი რატომ, მაგრამ დამთანხმდა. მაშინვე ბიჭებს დაუძახე. ფარეხში შევარდით და მძიმე თითქმის 200 კილოიანი მოტოციკლი გარეთ გამოვაგორეთ. ბიჭები მთელი ძალით აწვევოდნენ მოტოს, რომ დაეცრათ. დღემდე მახსოვს, როგორი გაოცებული მიყურებდა ის გოგო. ველოსიპედის ნაცვლად მოტოციკლზე მჯდომი რომ დამინახა. მას შემდეგ ბევრი წელი გავიდა, მაგრამ ის შეგრძნება და ემოცია, რომელიც იმ ძველმა მოტოციკლმა დამიტა, ჩემში სამუდამოდ დარჩა. სწორედ ამ შეგრძნებამ შექმნა პატარა ფოლადის ჩიტი, სახელად კაზუხა ფილმს. Ოცდაექვსი წელია ჩემი ყოველდღიურობა რეზო გაბრიაძის თეატრს უკავშირდება. გენიოსის გვერდით მუშაობამ სრულიად შეცვალა ჩემი ხედვა. თეატრმა მასწავლა დეტალების დანახვა, სიჩუმის მოსმენა და სიმარტივის ზავა. სწორედ ამ გარემომ გააღვიძა ჩემში ფოტო და ვიდეო გადაღების სიყვარული. კამერის უკან ყოველთვის ვცდილობ დავიჭირო ის კადრი, ემოცია და მომენტი, რომელიც დროთა განმავლობაში ისტორიად იქცევა. ჩემი ყოველდღიური ტრანსპორტი მოტოციკლია. ქალაქში მოძრაობისას ხშირად მგონია, რომ ქუჩების ერთგვარი სცენაა, მოტოციკლი კი ახალი კადრების და ისტორიების აღმოჩენის გზა. ყველაფერი ჩემი პირველი ჰარლით, სპორტსტერ 893 ელით დაიწყო. სწორედ ამ ბაიკმა მომახვედრა იმ წრეში, სადაც მოგვიანებით ჩვენი ერთგული მოტოსამეგობრო ჩამოყალიბდა. შტაბი, ეს უბრალო ფარეხი არ ყოფილა. იქ ღამეებს ვათენებდით მოტოციკლების შეკეთებაში. შეცდომებზე ვსწავლობდით და ჩვენივე ხელით ვაცოცხლებდით მათ. ზამთარში შეშის ფეჩის გარშემო დილამდე ვისხედით. ჩაის ჭიქებით ხელში, ზეთის სუნში, ხელსაწყოების ხმასა და დაუსრულებელ საუბრებში. დღემდე სწორედ ეს ადამიანები არიან ჩემი თანამგზავრები.
შემდეგ შევიძინე უფრო ფიცხი და ძლიერი Dinah Street Bob. მასთან ერთად გატარებულმა ყოველმა კილომეტრმა გზის სიყვარული კიდევ უფრო გამიხმაურა, თუმცა წინ უფრო დიდი გამოწვევა მელოდა. მოგვიანებით გამოჩნდა ჩემი ბავშვობის მთავარი ოცნება. Harley Davidson Fatboy S, რომლის შეძენაშიც უდიდესი როლი ჩემმა მეგობარმა ირაკლი ჩხეიძემ ითამაშა. მახსოვს, როგორ არ მეძინა მთელი ღამე და აიმნიდან დავყურებდი სახლის წინ გაჩერებულ მოტოციკლს. საჭესთან ჯდომისას გვგრძნობდი, რომ ეს უბრალო მოტოციკლი აღარ იყო. უზარმაზარ, ცოცხალ არსებას მოვერგე, რომლის ძრავიც შენთან ერთად ფეთქავს. გაზის პირველივე მიცემისას ეს ძალა მთელი სხეულით ვიგრძენი, ხოლო ჰარლის ძრავსა და ვიბრაციას შეუძლია მოგანიჭოს ის შეგრძნება, რომელიც გზასთან გაერთიანებს, თავისუფლების სრულ აღქმას გიჩენს და გაიძულებს ყოველი წამითა და კილომეტრით სიამოვნებაში. Fatboy ძალიან მაგარი მოტოციკლეტია, მართლა ძალიან დიდი სიამოვნება მომანიჭა, რაც ვიარე აქამდე და კიდე ვივლი აუცილებლად. საოცარი რაღაცნაირი გზნობა გაქვს, რომ აი ზიხარ და იმედი გაქვს, რომ მიგიყვანს და სტაბილურობა და სიმძლავრე და რა ვიცი, მოკლედ ძალიან მაგარი მოტოციკლეტია, მაგრამ აი ყოველთვის მქონდა ის რაღაც შეგრძნება, მარტო Fatboy-ზე არ ვიძახი რა. აი ყველა კრუიზერზე, რაზეც იმჭდარ ვარ, უფრო ეხა ბოლო დროს დავაკვირდი მაგას, რომ ანუ თურმე რაღაცა მაკლდა. რაღაცას არ ასე ვთქვათ, რაღაცას არ ვაკეთებდი ბოლომდე რა. და ძალიან დიდი ფიქრის მერე და ძალიან დიდი ასე ვთქვათ, მოძიებების და შედარებების მერე გადავწყვიტე, რომ მეყიდა ახალი მოტოციკლეტი. €41 წლის ასაკში ხანგრძლივი ყოყმანის შემდეგ გადავდგი ნაბიჯი, რომელმაც ჩემი სამყარო სრულიად ამოატრიალა. დავჯექი Honda Africa Twin Adventure Sportზე. ეს არ იყო უბრალოდ მოტოციკლი. ეს იყო სრულიად ახალი გამოწვევა და გამოცდილება. მასთან ერთად საქართველოს სულ სხვა რაკურსით დავინახე. ალახი, უგზოობა, მდინარეების გადაკვეთა და მიტოვებული ადგილები. ეს გახდა ჩემი ახალი სტიქია. მივხვდი, რომ მოტოციკლით მოგზაურობა მხოლოდ გადაადგილება არ არის. ეს არის ადრენალინი, ქარი, წვიმა და მზის ჩასვლა მთის მწვერვალებზე, სადაც ბუნებასთან ერთიანდება. Africa Twin-ი ჩემი თავისუფლების ახალ სიმბოლოდ იქცა. არის ჩემი ლექსიკონიდან საერთოდ გაქრა, რადგან იქ, სადაც ხვები ჩერდებიან, მე გზას ვაგრძელებ.